სალამი ჩემო ოქროებო, მოგესალმებით. დიდი ხანია ვიდეო არ დადებულა, ალბათ ხვდებით რა წამაც არ იყო არც ნერვები, არც ხოდი არაფერი მოკლედ რა. ეს ვიდეო გადაღებულია ამ მოვლენებამდე. დაახლოებით რაღაც 26-27 რიცხვი იყო არ მახსოვს, სად როცა მე ბატონი ზურა და გიგი წავედით და გადავიღეთ ეს ვიდეო. და ერთადერთი მიზეზი რატომაც ვდებ ამ ვიდეოს ისაა, რომ ძალიან ბევრი წერილი მომივიდა იმასთან დაკავშირებით, რომ რაღაცა იქნებ გაგვახალისო მაგით მაინც რაღაცა ვიდეო პოდკასტზე იყო ძირითადად საუბარი, მაგრამ პოდკასტების ჩაწერა ჯერ არ გამიკეთებია არაფერი რა. ეს ვიდეო იყო დადებული, დაკონსერვებული რეალურად და მესმის რომ ძალიან მძიმე სიტუაცია არც დავიწყებ მაგაზე რა მოკლედ ვიდეო დადებულია თუ ვინმეს ამითი ოდნავ მაინც გაგეხალისდებათ გული ალბათო ჯანმრთელობას გისურვებთ მესმის რომ არაფრის განწყობა არ არის მაქსიმალურად ვცდილობ რომ რაღაცებზე თავი შევიკავო რაღაცები არ გამოდის მოკლედ შვიდობას გისურვებთ ჯანმრთელობას გისურვებთ ყველა დაჭერილს რაღაცა ყველა პატიმარს რომელიც ახლა იმ სიტუაციაში არის გალახული დაპატიმრებული ყველას თავისუფლებას გისურვებთ მალე გამოშვებას გისურვებთ რა ვიცი ყველაფერი კარგად იქნება რა ადრე თუ გვიან ყველაფერი დაალაგდება მუხტი რომელიც არის სიმართლის მუხტი ეს მუხტი წინ ივლის რა ჯანმრთელობას გისურვებთ მართლა მე არ ვიცი ახლა რა გითხრათ ჯანმრთელობაზე მნიშვნელოვანი და ერთობაზე მნიშვნელოვანი ახლა მგონია რომ არაფერი არ არის რა არ დავიწყებ ჩაშლას იმიტომ რომ საკმარისად ჩავშალეთ რაღაცა სხვა პლატფორმებზე და დანარჩენი სადაც გავდივართ და როგორც გავდივარ მოკლედ რა მართლა მშვიდობა მინდა გისურვოთ რა და იმედი რომ ყველაფერი კარგად იქნება. ბოლოს ყოველთვის ყველაფერი კარგად იქნება და თუ ჯერ ეგრე არ არის, ესე იგი ბოლოც არ არის. შვენიერი სტყვები არის კიდე მორდიში. ავიც. ათქვენ ვიდეო. ხედავთ რანაირი ფანტასტიკური ამინდია. ეხლა ჩავქოქევათ მანქანას. აგროჰაბში შევივლი რაღაცა. საჭმელს ავიღებ ელემენტარული წელი და მეკუნდა ვიყოთ ხოლმე. მე სოლოაჩისტრელი. ზურა იქ უნდა მოვიდეს, იდიც იქ უნდა მოვიდეს. კატასტროფულად ცივა და იქ ნურამ თოვლი შეიძლება იყოს. იდეაში ვაპირებდით პროსტა რამდენიმე რაღაცის სახებას და რა ვიცი, ბაზუკა, ნიქსონას ჩემი ბაზუკა აქ მე ამითი გადავიღებ ხოლმე, ზურა მოიტანა, რა ვიცი, ყველაფერი, ბატონი დავიცი, გავზეცკი ხალხო, ანუ, არ ვიცი რა გითხრათ. მე მგონი სადღაც სხვაგან მოვყავარ ზურას სხვა ამბავში და არ მეუნება პროსტა. ჩამოდიო მიყვი. სად ჩამოდ შეხედე ხალხო. შეიძლება ანდერძი ვიდეოა. ასე რომ თუ რაღაცა ისოზე თუ კაი პიროვნებები ვეყავით, ადგილი გია ფანტასტიკური. საფრთხე. აგებაი. ვატრიალებო და რა ვიცი. ხედავდეს სხვა ფეხდრომები. აუ რა კაი. აი ადგილი. და არც ისეცივა რაღა დაგიმალოთ და უფრო დიციცივეს ველოდებოდ და როს სადღაც ხეში ამოვედით ეხა მაჩვენებს ასახლია ასე და შენი ხელით ხოთან ყველაფერი სულ აგლიჩავს
შვენიერი, ბიჭო, შვენიერი. აკრას ისეთია რა, იმ ტიპზე რო გიყვებოდი. დაავად, მოვთე, გაზომაო, ხაობა. გადმოვბარი, ხო? კი, რამე დაჭერი მიდი. არა, ეს აუქცია. ხაზი გვინდა გავუცოთ რომ ყველა მკვდარი ხე არის. ხო, კი. ეგ იცოდეთ. ცხალ ხეებს არ შეეხოთ არავინ, არასდროს. ой ზამთრის არის ძმა. აი, დავაი, ეს არ გვინდა? ყველაფერი ჩავუდგიეთ კუქში. მე ვიღებ თორე დაგეხმარება. ოუ. ეხა მე ვაკეთებ კერძს. შეიძლება აბა მანახეზე. მაიცა. შევეგრევეთ სივზეც დაასხა, უმალზე დაიკროს ტაფაზე, სულ დამიჭერა. მოიცი, გავაცხელოთ რომ ტაფა უნდა იყოს ზედ და ზედ. ცხელ ტაფაზე უნდა დაყაროთ, რომ არ მიიკრას. так. აჰა, ვანოზე. ვანოზე. ტაფა გავოცხე, ჰა? აიცა, კარტოფილი გადავხარ. ეგ რა უბრალოდ. რამე ჩაყარე? პარში ჩაყარე. ო, ბავშვი. მაგიტომ იყიდა. რა? ხო, აბა. დათუნა, გაიყინე? რა ქვია იმ ადგილს სადაც ხარ? რუას აქ ადგილი ქვია, რა ქვია? კაყინულის სტუმრის ადგილია. ჯეგ მარიესე, ჯერ არ გვიჭამია. ეხა დავლაგდებით, შევჭამთ. მერე მოვდუნდებით სალამოს და ამე დერსკი ისტორიებს. 3 მოგზაური კაცი ვართ. თავის სფეროში ყველა. მე მაგეგმა ესეთი რომ ამ კონტენტში თქვენ მოისმინოთ დერსკის სამოგზაურო ისტორიები, სხვადასხვა სპეციფიკის. მაგრამ ჯერ გშია. ჯერ უნდა გავათბოთ აქაურობა, გშია და მე ეს ყველაფერი იქნება. მე განათებებს წამოვიდე ჩავა კუქუნებ აქ. კონსექენზე. შმიზე. შვი. ეგ ამდენ ხანში გაწყვეტა. დაცხელი. აი ეს სუნელი არის ჩემი ყველაზე საყვარელი სუნელი. შებოლილი პაპრიკა. აუ როგორ მევასება. აუ რა გემოსაძლევს იცი. ვაიმე, აი ეს კომპანია არ ვიცი ხარ დამირეკე. მაგრამ ზოგადად შებოლილი პაპრიკა არის. არა ჯიგრები არიან თუ გებრიელს აკეთებენ, არა? არა ეს კომპანია არის ვინ არის? თქვენსაც გავსინჯავთ. თქვენ კომპანიას ქვია ხულოზნა და ფერწერე. კარჩე თუ იცავთ თქვენი უპაკოკა დარეკეთ. მაგრამ ფასში გაგიკეთებთ საახალწლო Black Friday რეკლამას, მეტი რა გითხრათ. ბადრიჯანიც არის აქ ნიგზით თუ ვინმეს გინდათ. დღეს პური უნდა გამოვაცხო რა. სად არის შენი ის? ეს არის ფქვილი. კარჩე ვიღაც იუთუბერთან ნახე როგორ მაგარი იუთუბერია ძალიან და ალიასკაზე როგორ იმაშვება რა, სუპურს აცხობს. და დღეს გადავწყვიტე რომ მეც პური გამოვაცხო. იმედი ხაბაზობა მოგო, ხაბაზობა. ზურა შეგეცოდნო დროშს და დააყრი მე რამდენი ხანი უნდა აფუდეს. სიტყვაში უნდა იდოზე 1.5 საათი მაი. შვენი აკრას ვიზავ მე. მეც შეკარტოფილი დავყარო. შეფუნთუშდება. აი ეს არის რა, აი ეს პარკები არის. ამაში აკეთებს ისიც და. ხალხზე ნაკლები. გიგი გავაოპერატორები. მე მაგარი ოპერატორი. დღეს ვართ სამივე ერთმანეთის ოპერატორს ვუკავით გამნათება ყველაფერი. საჭმელი გოგეთი. საჭმელი გვაქვს მართლა გეუბნები, ალბათ ფიქრობ ერთი წუთს რო გავჩერდით ყველაფერი არ მოხდება. ამ ფოქსამდე საჭმელი არ უნდა. თუ ვინმე ხა უყვა აი. მერე ეს უნდა მოიწრუყოს. ზურამ წამოიღო ვის. წყალია ხო? რა თქმა უნდა, წყალია. ხებავს რაღაცას პულივიზატორით გარედან. ოჯახური უნდა გავაკეთო, ჩემო ოქროება. რო შევჭამთ, მე უკვე აქ სხვა განათებას ავაწყობ და სტატივზე დავსვა. და თუ ჭის არ გინახავს, ამის ასახდები რაც რეზინის. წითელი რეზინა იყო. დავკარგეთ. დაიგარგა. ამ ხარდა? ახლა ხო, ჩავხედოთ. მაშინ. გენიოსი ხარ. ძიმი ხონდა.
კარგია, დააფარე, კარგია. ეს ამოვია ეხლა. იმის კონტეინერი რომ არის კარტოფილი ამას შევამოვი. და განვიხილავდით. ინფლუენსერები ვართ. და განვიხილავდით ბიზნეს მოდელებს, რაღაცებს, ხო და ამოჩნდა რომ X-ონაც ეძებს აი სოციმედიებს და რაღაცებს, ხო. ალბათ დადებს სამომავლოდ. პოსტს რა კონკრეტულად გაჭირდება, მაგრამ იქნება. თუ გავაცე არ ვიცი ეს და ეხლა просто გემორიაჟეთ, მაგრამ X-ონი იცოდე მოკლედ რომ არიან ტიპები ძალიან იჭიერები ჩვენს არხებზე. რომელსაც ასევე სამსახურის ესაჭიროება თან შენევასებით. სიამონები დაგიდგებიან გვერდში. ხოლო რაში დაგიდგებიან? აი გუგლი არ ვიცი მაგას იქის არხზე თუ საჭირო ჩათ. ესეთ პირობებში ვარ ყოფილი ხარ. არა, ესეთი ამამინჩი თან. ჯერ ესეთ პირობებში და ანუ ამდენი რაღაცი ერთი ანუ ხო, ბაზარი არა, ამდენი რაღაც მეთუნე. ცხოვრებული ისინი საჭმელები ისეთი ანუ ის რაღაცები ისეთებია რომ შე ამითხარი, წე როგორც ადამიანს, რომელსაც სოფლიო აქვს მოვლილი. სვეტში, ნუ ალბათ ყველაზე მეტი ხ ჩვენ შორის შენ გაქვს სვეტში გავლილი და უახლოეს ერთ წელიწადში მით უმეტეს გვაჯობებ. ზამთრის აი ესეთი პონტი. უფრო გევასება ხა ატყობ თუ ზაფხულის ისეთი როგორ შეძდადი ხარ. ჩესნა. ესნად ზაფხული. აი ეგრე, всё, ზურა აღარ არის ეს წამოსაყვანი არასოდეს, всё რა. ზამთრის კაცები ვართ მედაში. მე ცივა რა, ანუ ციცივეს ვერ შენ არა, ყველას გცივა, ხო ვაფშე. და ზაფხული რა. შენ ხა კადრი დაიდება 4 საათის შემდეგ. შენ გამენახე აქ სიცივე. ვაიმე, შენ გამენახე. ზაფხულია გაიხადე. ო, ეგ არის ბაზარი. ზამთარი რომ მოსასვლელად რო გავიდე, ხო იცი რა. ჩუჩუცა გეყინება, ეგ არის. ზამთარში შეიძლება გაითმოთავდე. როცა ცხელა ხო? ეგ აქვს სვეტში, ხო? ზაფხულს ეგ აქვს, მინუსი ზამთარში გაიწი. ზღვა თუ არ არის? ეცა უნდა გადავიდე. დავე. თუ აფრი კანჭი ხარ? ოჯახური გავაკეთე. აი, ოჯახური გაკეთდება, ეხა ხორცებიც დაიყრება. შიგნითაც კონტროლი აქ ხალხო. ვინმე აქეთ თუ მოხდებით, ხილად იყავით, თუ ამ სახში მოხდებით, შევთხოვით, აფე არ გაფრჩოთ, რომ კამერები გიყურებ. ზურა თვალი გიყურებ. შიგნით უკვე ტერიტორიაზე. დანაღმული. მარტო ფეხი არ აქვს, სხვადასხვა რაღაც მახეებია. რა სიზახი? არა, უკვე ტერიტორია შედუკლიტე გატეხე და რამე უკვე ახია შენზე. შემთხვევით არა. ხო. ტერი ხარ. კარჩი არ მოხვიდეთ, სვეტში გეუნებით. ზურას გარეშე აქ არ მოხვიდეთ. შიგნით აქთან იმაზდებს ხოლმე რა. ბომბზდებს ხოლმე რა. აქ რო შემოვიდა, ხო, ჯერ საპიორივით გახსნა ბომბი ეგრევე გათიშა და მე შემოვიდა. კაც გეტყვით რომ ეს ყველაფერი ხო ხდებით რომ ზურას აშენებულია. ისეთი საყვარელი აურა, ისე ასწორებს. ზურა ბატონო, კიდე აომიყვანი. მოდი. რა მეტენივიები, თუ გეტესიერა, დიდ მაგრაცი. მადლობა რომ დავამშვიდე და თუ დილით ვიცი რომ შეიძლება მართლა მაგრად. უნდა გააქირაო საქმე. ვაფშე, ბიჭო, გააქირაო. ისეთი გვინდა სამხედრო ბანაკი გავაკეთოთ. უკიდურეს წამოვიდა. შრიტი დაიწყო და ბანაკს აკეთებ. თვითმფრინავის დასაჯდომი ისინიც გააკეთე. ეს იქნება კლასი. კლასი იქნება, სადაც ჩვენ გვეძინება და კიდე შემოვიყვანდა ლექციებს ჩავდა თეორიას, მაგრამ პრაქტიკას უკვე ტყეში რა. კაც ერთ 3 წლის მერე აქ იმენა დასახლებას გააკეთე. ხო, იმენა დასახლებას გააძროვს. ლორჯი. საჭირო რო არ უშვებს, არ ვიღაცა რომ მოდის ტყეში და ანუ ეს დაკეტილი. შლანგბაუმი უნდა გავაკეთოთ იქ. შემოსასვლელში განაღმული და შლანგბაუმი ბახობი. ქათამი თუ ღორი? ღორი. მოდი ღორი. უყურე არის კიდე ნეკნებიც. ესეც ხო არ დაგვეჭრა. ნახე, აი ესეთიც არის და ნეკნიანი, ცხიმიანი გემრიელი. ეს სამწვადი. მოდი ორივე იმას ხარ და ქათამი შევინახოთ. მოდი იცი რა ხონათი, ეხლა ხორცი დავამუშავოთ ჯერ. გამუშავება დაბასტუმებულია ყველაფერი. არა, ეს ხო დასაჭერია ეხლა. დაჭრას უგულის მოხდა. ხო, აი ეს დაჭერება დავაკეთე. აი, მოდი კარტოფილი გადმოვიწანოთ ამ. ედა რამდენი ხორაგი. ბიჭო, შიერი არასოდეს დაიმახსოვრ, შიერი არ შეხვიდეს არასოდეს მაღაზიაში. სვეტში დამღუპელია ხალხო. ყველაფერს თვალი ხარ და ყველაფერს. ყველაფერს იერებ რა. კაი, წამის რეზინი აქ არის. იცი ახლა ეს გადმოვიღო. ცოტა ხნიანი გავყო. არა, კაცო, შევცა ცოტა ხნიანი ვიდეოები ვერ გამოდის ფიზიკურად. მოდი მოგეხმარო. რამდენი ეგ მაღაზი მაიცა, ეთიც არის, გაგიგა? არა, 3-ია. მაიცა მე უკვე გასცენ, თორემ მე მაგასო დატვირთვა, ხონახე. აი, დაშავი. ეს თვეში ესეთი 2 უნდა დავდო რა.
ეს არის დეკემბრის პირველი ვიდეო. სერიალს რაზე იქ? სერიალს მოგიყვები კადრის მიღმა. რაფია მე? ელა მოუთხა ვისუმა. კადრის მიღმა, არ მინდა რომ ჯერ პონტი დაიწვას. სულ მინდა და და მაგრად მინდა რომ ითამაშოთ თქვენს სულ მინდა და ეპიზოდებში. კინოში მეთამაშა ისა რა თქმა უნდა არის ათა. მაიას ნედეჟი ხალხი როყრი. ეს მომიწყა პლანი და დავიდომაში პირველი როლიო რა. და რა მაგარი პონტია. ჩემი თვითონები. ხო და სერიალზე კადრის მიღმა დაველაპარაკებ, იმიტომ რომ ბევრი იუთუბერი მინდა ძალიან რომ რაღაცა ეპიზოდურ ამბებში გავაძრო. ძალიან საკაიფო რაღაცეებმა მოფიქრებული. მაგას თქვენ ვერ მოგიყვებით ძვირფასო მაყურებლებმა, იმიტომ რომ მე ვიდეოს არ ჩართავთ. შესაბამისად ვიდეო რო ჩართოთ. ანუ შენც არ ჩართავ ვიდეოს ეგრე გამოდის? არა, წინასწარ სერიალში ახსევა ისე. ვიდეო ალბათ ესე რომ არ უნდა დაიწვას პონტი. ვაიმე, ხელი ჩემი თხილად. ეგეთი ცხელია. ვაიმე. უფალო. ვაიმე. კაცაიმატებოდა ეგ არის. დამატე. აღუნა დააყენო. აუ, მე თქვენ პურს გამოგიცხობთ, ხო? აი, ბავშვობა გადახდებოდა, რა ბებია რო აცხობდა, ხო იცი? ია უნდა დატოვე კარები და სათამაშო გაზები რო არის, ხო იცი? აი, რაღაც სპეისავით რო უშო. ეგ უნდა დააყენო. ეხლა რა უნდა აი, აქ ამას დავთხილად. ეს ხო დავყარო პირდაპირ. ახლა დაყაროთ და დაყაროთ რო. შორტს არევოსე მეკითი რაღაცა. არიშო. მე 36-ის. სულ ჯელია ჯერ. სულ ახალგაზრდა. ნორჩი. ყველაზე პატარა ჩვენ შორის შენ, მე რა გიგი. აუ მე ფოთახნისა ვარ. აჩერდი კაც. ეუები. რამდენი ხარ? 54 წელია. ზურა დიდია. ზურა ნამდვილად დიდია. მე აგე ბოშები მოდიხარ მიტო ახალგაზრდები. მე ვარ. შენ ამ 23? ხო. ზეგხვდები 24-ის. მართლა? წინასწარ გიოცავ, ვისკი დაიწყო. ვიჭო, შეხელა რო ვიყავ, ეს რა განერა ჯგეს ექსპრესი. აი შეხელა. არა, ცუჩი შეხელა რო, ავი ახოძე ვიყავ, ვიჭო. შეხელა ვიყავ შენ ტელევიზიაში არ იყავი უკვე? შეხელა რო ვისტარე. მე უკვე სტარე ვიყავი. ომი იყო და სტრესნაზი და ფუი. ჩვენ ხელა რო იყავი? სუდი კონტენტი იყო ჩემთვის. ჩემთვის აქ ქვეყნისთვის და ძალიან შავი დღე. ისო შეხელა რო ვიყავ, ეს სიმპათიური სვეტა. ო. მე რა ასაკი ბრაზა. ასაკი. ხალხი შეხელა რო ვიყავი, აი მე არა რა გინდა ეხლა. და აქ ეხა უყურეთ ამოწიე 23 წლის ჩემი ფოტო. აჰა. ამარაცა. ამბულად სასიმპათიური. ეხაც არ ვარ სუდი ბიჭი მე მგონი. არა, ჩემი ისიც არ. მაგრამ ეხა დააფა. ისაღა, ის მე. ეს იმდენი გამოვიდა რომ თან ხონელი რა. დაკ, სადაიცავს სამარ დააფარო. ჩემო გამომწერებოდა, გიგის გამომწერებო. ხო არის კრასავჩიკი, ვაღიაროთ. ვიცით რომ კრასავჩიკია, ორი აზრი არა. ზე სიმპათიური ყმაწვილი. ჩემზე ასაუბარი კრასავჩიკი. მე არ ვეძრები გიგის ნამდვილად. რა კერაცის პერტუალება. არა, გალიუცკი ვიზუალია. შეხელა გავხდები, გავნელტები და მე რომ მქონდა, მე რომ მქონდა კეთილ ამაზე მოხდა სახე. ანუ აი იცი როგორ იქნებოდით გოგოებო, აი მე და გიგი რომ დამდგარიყავით ცოტა ხანია, და მე და გიგი საერთოდ, მაგრამ ის ცოტა ხანი იქნებოდა მაინც მანკა. მე თვა აღარ მექნება მე რაღაც. აი ერთ წელიწადში. ესე იგი 13 წელიწადში გიგი როგორ იქნება? აი მე შეადარებ დღევანდელ გიორგის. ძალიან გთხოვთ ამას. ეს გაიხსენე. ჩვენ 54 წელი გავხდებით, შევედავთ ბატონ ზურას. ეგ არის გადაწყვეტილი. ოფიციალურად არა. მე არ მინდა მოვიხადო რატო იცი რა თქვენ განახეთ სერიალისთვის რაღაცას ვიკეთებ თავზე და იმიტომ ვერ ხედავთ ხშირად და პოდკასტშიც ესე ვზრუნავ. ავატარს ხوار იკეთებ. არა განახეთ მე. ტაკ. ეს გავამარიე. ნახე ბიჭო რა ოჯახურია შეხედეთ ბიჭო შეხედეთ. შვიმინდა. ჩვენ ყოველ შაბათ-კვირას ესე ვარ. ძალიან შურს რაღა დაგიმალ მართლა შურს მე. ესეთი ბავშვობა რო გქარა. მაგარი ბავშვობა მართლა. და თუ ჩას მართლა მაგარი. შენ გაგიმართა რა ვიცოდი რა. შენ ხარ ჩემ თბილი ბავშვობა. მარტო მე არა ყველა ხარ. აიგე მალადებს. ხელი მოგონებები.
და რო გავიზდები დიდი მომაგონდებით ტკბილად. ეყოლია. აჰა ძმაო. აი ამა შეჭმის გარდა არაფერი აღარ. ქართველები ხელებით რა დაუჭამთ. არა ფეხები ჭამ. ანუ არა. აი ბრინჯი და რაღაცა, ბრინჯს ავჭამთ. ბრინჯი, დიდად კულტურაში არ ქონია. აი ამას ხელით დაუჭამთ. მიდი აბა ცადე, რომ მოგადნება ხელი ორ წამში. მიხვდები რატომაც. ქართველებს ყველაზე მაგარი საჭმელი გვაქვს მოფიქრებული. კინკალიც მა. ათუნა, ჩანთა მომა. ხაჭაპურის ხე აბოდიში. აბა ჟორიკო, შენ გულს რას გაეხარდებაო? აბა. ხო, საходი. ძიქსონ მომიწიეთებში. Так. Teraz. Ეხა ხოციკი. ეტა დვა. დაგი ხარს. Так. ხო, აი პაპრიკა ისეთ გემოსაძლევს. ისე მევასება ეს პაპრიკა. მოგინა დიდი ჭიქები დავლით, მაგრამ ეს არის კაგლაზი მე რა თქო. ვისკი? ვისკაი. აბა. აბა ეხა ჟორიკო შეგასინჯერდი. ხო, კაია. მე პულის უბრალოდ. აგიდა მარა უყავდა. ის იმაში იყო, აღამონდა. ჩვენ შეკრებას და ძალიან საინტერესო საღამოს გატარებას. ჩვენ პურიჭამას გავუმართეს. ეს არ არის ტრადიციული კოლაბორაციები მე ნერვს მიშლის ხო მე მიყვარს სასიამოვნო დროის გატარება. მე და ზურას უკვე არაერთხელ გვაქვს ეს სასიამოვნო დრო გატარებული. მე ხარია ბრაზა შენც რო დაევატე. ძალიან კაი აზრი იყო მე მგონი რა. ისე განვითვრით ეხა ისე ჭირდებოდა ეს ყველაფერი რომ მეტი არ შეიძლება. თქვენ გაგიმარჯოთ. თანაღერძელებო ხოძე იყავით მაგრად იყავით ჯანზე იყავით რასაც აღჭობ ჩათვალეთ რომ თქვენც ჭამეთ. შეიძლება თქვენც ჭამ და გაამოთ რა მეტი რა გითხრათ. აბა ერთი რა ვისკიო? კარგად იყოთ. შედასუნას გაუმასკაჟი იყო და ლამაზად აფოფილი ხავით სულზმა. ამინ. მოვაწყეთ ტურნირი. ხო. ფიშარია მაგარი ადგილია რა კერძო თვალი. ამან დაგვახდია თავზე ყველაფერი. ყველაფერი დაიჭირა ვაფშე შევასრულა. მე სუპრა გაიშალა. მივჯექით მოვჯექით. მე არის სასულათ ვიყავით. ეს ხშირად მინახო მე ესეც რაღაცა დესკის აღამოები. თან ასწავლებს. მა ოფისი გვაქვს თან მაგარი უნიფაში. ეს ამ ფულში ხარ ცოტა ხანში თორე კარტო გახოდა. ცილა მაგარია. იდეაში გამიგვიდება არის ხო? აი ცოტა ზემოთ კეთი 200 მეტრში მაგრამ. მოდი დამადა მე ვიქნები. ეხლა ჩვენ კი ავაშენეთ ეს სახლი რა მე ვანო დათუნამ და აბა შენი მოგვეხმარა ჭერზე ეს ისეთი სტრანი კონსტრუქცია მე არ ვიცოდი ეს რომ დაგვეხურებინა და რას ტრანი ეს ტრანსფერში რა ავაშენეთ წარმოიდგინე არ მეგონა ჯერ მინდო რაღაცა გადავის მოჭიდე 2-2-ზე რაღაცა ღამე რო გაჩერდე რაღაცა YouTube მე იმან მიხარა ფუსფუსი შემოგვიღო ბიჭო მოდი დიდი აუ მე ჩემო დის დავიხოცები და არა ეხლა იქ მეორე სართული აკლია ამას მეორე სართულს გავუკეთებ დასაწოლეს რომ იმენა სტაპელებად ხალხი რომ და იქ აეროპორტი გავაკეთე ხაზარმას გავაკეთებ იმას აკეთებს გოიცეს მე ნახე ნელა ვინმე მინდა რა კოტეჯებს ვინც იმას ხოდა მოდი აი ამ ოჯახის დამადობით ეს არ არის ჩემი ოჯახი ეს არის ჩვენი სულ ოჯახი ძმაო ვინც აქ მოვა რამე დაგჭირდება ძმაო მოდი გასაგებს ვაფშე კი არ მოგცემი აქ დავმალო მე გასაგებს ფუღურუში რა და გამწერეთ და გეცოდინება ფუღურუში რა ეცოდინება რამდენი რომელი ფუღურუა რა რომ მე ვათხე რომელი ფუღურუში გასაგებ ამ ოჯახის დამადობით ჩვენ ოჯახებს გაუმარჯოს სილამაზე იყოს და სიკარით ამინ შენ სვავ ხო ოღონდ მოგზაურობის დროს გულა ხო ეს ისიც მარტო თუ მოგზაურობ არა შანსი არა მაგარი ჩანგლები მარტო მოგზაურობ ზოგადად არ შეიძლება მე გაიცნო დაგევასოს მაგრამ ანუ შანსი არა იქ ერთი ორი მოსვა და всё იმიტომ რომ რა პონჩან მეორე დღეს გეშინია არა ბიჭო მოგზაური რო ხარ იქ იმენა მარტო ხარ რა ანუ ძალიან ფხიზად უნდა იყოს ხო მე მაგმიზეზით არ ვსვა მე ისედაც არ ვსვა მაგრამ ზოგადად მაგმიზეზით არ ვსვა ხოლმე რომ მოტო მაბარია შენი თავი ანუ უცხო ქვეყანაში რო ხარ და რაღაც შეიძლება სისულელეზე გადადგა რა ნაბიჯი რაც ანუ ცოტა ის არ შეიძლება მაგრამ საკმარისია ყავდეს თან წაბარი ოპერატორი შეიძლება მაგრამ გულაობა მაგრამ მაინც რა გეშინი არ გააჩნია რა როგორ ქვეყანაში დადიხარ რა ახლა მე ისედაც დავგვივარ მაინც ვიტო შევდივარ და კლუბი რა გიქს იცი $50 $50 და მე სვა ბიჭო ო
და ანუ მანქანები Ferrari და ისინი მოდიან რა 50 ხის აი პროსტა რო დადგედა იქ მაგიდა რო დაჯობს $1000 რა შიგნით ასა ძვირი ხო სასმელი რაღაც ხო ანუ აზრი არ ქონდა და ხადა ვეიყო რომ შედიხარ იმდენად ანუ ყველა არის აი ძალიან მაღალი კლასი რა ანუ ვერ მიხვდები რომ იმაში ხარ აქვე მაინც რაღაც ვაი და არაბული ვაიბი არის მაგრამ აი რავი რა ძალიან დიდი ტიპები ჰა კომუნიკაბელები რა გამორთულია კი ძალიან დიახ ძალიან კაი არა კაი როჟები არის მაროკოში ეგდამებას ანუ ნახე მარაკეში როცა ხო თვითონ არიან ძალიან უმეტესი აი ლიჟბი რამე მოკიდონ ან აი რო კითხო რომ აი საით არის მაღაზია წაგიყვან და ფული მომეც მაგრამ რო წახო აი ცოტა რო გაცდები იმას ძალიან მაგარია მე რა ანუ ცოტა აი ქალაქს სადაც ტურისტები ბევრი არიან ცოტა აქეთ რო გამოხვალ ძალიან მაგარი ხალხია რა ანუ პირიქით ეგვიპტეშიც ეგეთი დავიმართა კაირო ხო აი ძალიან ისეთია ძალიან საშინელებო და მე ავდექი ეს გავატარე რა ერთი დღე არის $5 ვატარებ ერთი დღე $50 და $5 სადაც ვატარებ წავედი მეტროთი წავედი გადასაღებად და რაღაცა და ვაფშე სხვა ხალხი ნახე აი რომელსაც ვერაზროს ვერ ნახავს ტურისტი რა ანუ იგი ხო იმენა მუგზაურის თემა ამიტომ ისწორდება შენ აი ვაფშე სხვა თემა იყო და ან როგორი როჟები გავიცანი იცი აი ქუჩაში მივიდოდი და მეუნებოდი რომ მოდი დომინო ვითამაშო და რაღაცა და ჩაი დამისხეს და ისა და ეს კომუნიკაბელური ხარ ძალიან ასწორებს რა ანუ მარტივად შედიხარ კომუნიკაციაში აი ეგ მისწორდება ანუ გამტარებული და ნამპალი ხალხი არ არის არა უმეტესი არის იქ რა ანუ იქ კაი ვარ ცნობილი რომ ეგვიპტელები დამპლები არიან მაგრამ აი რომ გამოდიხარ აი ცოტა აქეთ მე ძალიან სხვა მაროკოში ბაზარში იყავი კი მაროკოს ბაზარში თან ვიღაცები ვიცნობი წინა წელსაც ვიყავი მე მაროკოში ბაზარში წერა ანუ მე არა ვარ ნაყო ნანახი მაქვს რა ტიპი მივიდა რაღაცის აღიდა და როჟა შეხვდა რა ვიღაცა რა ესე უნდა რა გინდა ნუ ავიჯე რა ბრაზილიაში რა ხო რაღაცა უნდა ტაფები უნდა ამან წაიყვანა და მოგაყიდინე ეს არის მესნი ოღონდ იქაურია რა და ეხლა ეს რატო ვიღა ტიპსაა გადაღებული ეხლა ესე ნახე რა შალიჩობენა მივიდა ამან ამ გამყიდველმა მყიდველს მოკიდა ხელი ესე რა ზემოდან გადააფარა ნაჭერი და ამ ტიპმა ხელი შეყვა რა ამ განზახულში და ესენი კი არ ბაზრობენ ანუ მე და შენ თუ ლაპარაკი ბაზარში ხო ბევრი გვისმენთ რა რამდენად ვიყიდე რა ეგ ვაფშე და რამდენი გავიყიდე ეგ ვაფშე საიდუმლო პუნქტია ამას გადაფარებული აქვს შენ მე ბაზარს რატომ მიგდებ რა მე ეგეთი ვერ დაინახა ვაფშე რა ხდება ნაჭერია გადაფარებული ესე უნება რამიკერი ხო ერთიც რაღაც წინკები კი არა ხო და ერთმანეთს ჩალიჩობენ ხო ახლა მოყომარდნენ ამ იმის ქვეშ ნაჭრის ქვეშ მე ხელი ჩამოდოს ამა გადახადა ამა რაღაც ტავარი წაიღო და ვა მეთქი ეს რა ქენეს არა როგორ ხონდათ იცი დამოღამებული ეგეთი რამე არ გამიგი არა ვინც არიცით, მაქვს პროცესი, რომელსაც ქვია სახლის მოწყობა. პროცესი უკვე დიდი ხანია დაწყებულია, სხვადასხვა ოთახში, სხვადასხვა ავეჯი, დეკორი ასე შემდეგ და ასე შემდეგ. დადგა დრო, რომ ცენტრალურ ოთახში დივანი გამომეცვალა და გავიგე, რომ დერუჩი იხსნება საქართველოში. ხოლო ვინც არიცით რა არის დერუჩი, გეტყვით. ეს არის უმაღლესი ხარისხის ბრენდი, რომელსაც აქვს 5700-ზე მეტი რაღაც მაღაზია 13 ქვეყანაში და გავიგე, რომ საქართველოშიც იხსნებოდა შოურუმი ჰუალინგ ზღვის პლაზაში. ავდექი და წავედი შესამოწმებლად. ეს ბრენდი ძირითადად კონცენტრირებულია ჯანსაღი ძილის და მატრასების ხარისხზე. ეს მისი პრიორიტეტია. თუმცა, დერუჩის ასევე აქვს რბილი ავეჯი, უმაღლესი ხარისხის, საწოლები, დივნები, ნატურალური ქსოვილების და ტყავის. აქვს ასევე, რა თქმა უნდა, ორთოპედიული ბალიშებიც.
ასევე იქვე დავათვალიერე მეგობარი კომპანიის შოურუმები, რომელიც ულამაზესი ავეჯით იყო დაკომპლექტებული. მე ვეძებდი დივანს, რომელიც იქნებოდა კონკრეტული ზომის, იქნებოდა უმაღლესი ხარისხის ქსოვილი, რომელიც მარტივად ირეცხება, არის კომფორტული, რომ წამოწვე და ფილმებს უყურო, ისეთი რომ ბავშვმა არ გააფუჭოს და მოკლედ ბევრი რიგი კრიტერიუმები მქონდა და მე მსგავსი რაღაც ვიყოლმე. ჩვენიერი ამბავი თუ აპირებთ ავეჯი შეიძინოთ. დერუჩის აქვს სრულ კოლექციაზე 30%-იანი ფასდაკლება. ახალი წელი ახლოვდება და ახალ წელთან ერთად სახლის ავეჯის განახლებაც ჩვენიერი აზრია, რომ თუ ეს გადაწყვეტილი გაქვთ, აბატონო, დერუჩის ვარიანტი თავისი 30%-იანი ფასდაკლებით მგონი იდეალურია. მისამართს კიდევ ერთხელ გაგიმეორებთ, ჰუალინგ ზღვის პლაზა. რომში ბრძანდებით, ერთი სართულით ზემოთ აბრძანდებით და იქვე მიაგნებთ. ულამაზესი მაღაზია, ვერ გამოგრჩევთ. მთელი გულით უსურვებთ დერუჩის წარმატებებს და ასევე თქვენც გისურვებთ ჩემო ძვირფასო მაყურებლებო წარმატებების ბედნიერი ახალი წელი თქვენ. როგორი ვისკი იყო, იცი? ნუ დავლი. კონდა ჭაობის გემო. აი ნახმარი ბათინკის ლანჩი რო დაღეჭო. მაგის გემო და რაღაც კიდე აქოთ, აი თუ ჯარში არ ხარ, ნამყოფი ექსუნები და გემოები პროსტო არ გიცნობ. შენ ეგრე ეყვები რომ ასხავებ მაყურებელს. და ესო დავლი, მეთქი ეს რამე აი სუ წარმომიდგა მთელი ჯარის რაც კი რამე მქონდა გადატანილი და ოღონდ იმასო დალე მე რაც გინდა დალე ვერაფერს ვეღარ იგებ. ანუ ის ბოლოს უნდა დალიო. თქვა 5-არი ვისკია, ხო და გინდა გასიჭო. ის უნდა დალიო სუ ბოლოში რა და ეს ამა თუთხარი ამ მე დაგევასაო. მე უნდა გამოჩი. მაგრამ მომეწონა რა მთელი ჩემი ჯერლობის ისო დაი გვარგავს მოსახელი. ვიდეოში გადაღებული გადავახურ და ბოთლიც აჩას. რა მაინტერესებს. ბოთლიც აჩას. ძვირიღისო და არავის არ ევასება 100 კაციდანო შეიძლება ერთსაც მოეწონა. ისა ჯარია გავლილი იმას ევასება. არ ჩემს მოწოსო მაგალითად. რატომღაცო? ბიჭო მე ეგრე ვერ აი ერთადერთი ვისკი რომელიც აი ესე გემოზე ვცნობ და მიყვარს არის მანკი შოლდერი რა არის ეს რომელიც აი ძალიან ყველაზე მეტად მევასება. დანარჩენები რატო გევასება? რაღაცა გემო აქვს რომელიც აი ბოლოს მიტოვებს ისეთ გემოს რომელიც მევასება რა ვერ ყოთ ეგრე ვერ ვარქმევ რომ იცით რა აჩრდილის და თაფლის გემო კარვა ვერ ვარქმევ მე ჩირისა და ხო რაღაცებს ტიპები რომ იმას მოწურყვავ ხოლმე და ეს გაიზარდა ესე გვერდზე იზრდებოდა ჩირი ჩირს ერთხელ დაადგა ნეხვიანი ფეხი ვიღაც მწყერს და ეგეთ რაღაცებს ვცხოვრობ რომ ჩემთვის არის ნუ ვისკია რა და აი მანქის აქვს ეგ რომ თაფლივით თუ აი რაღაცა სტრანი პრივკუსი კეთებს ბოლოში რა იცი რომელა მაიმუნები ვიცი როგორ არა სამი მაიმუნი ახალი ესე ეგ ტიპი რო არის ტიპები მოვიდა ჩვენ და ბლოკნოტით არა ჯერ წერებს და მეოთხარი ძმა არ მეცალა ხანი ვიყავ და ბოლოს ვარ თბილისში და მეთქი ძმაო შევხვდით სოლოლაკში მაშინ მილაგებული მქონდა რამე და მოვიდნენ ორი ტიპი ბლოკნოტით რამე ძალიან ის რომ ელაპარაკებიდან იწერენ რაღაცა და მეც ესეთი როჟა ვარ და მეთქი არა ახრა ძმაო და მოგე მოვილაპარაკეთ ყველაფერზე და ციო ტელეფონი რამე რომე და ერთ კვირაში უნდა ჩვენ ექსპედიციაში წავდი ამათ ავთქო მარტო საწვავის ვაფშე მეტი არაფერს კაფის და მეტონ მინდა წასვლა და მეტონ მინდა ის გაკეთება რაღაცა მეთქი გადამიღე საწვავის ფული გადამიხადეთ და მეთქი 5 ვიდეოს გადავიღე თუ მინდა 10 და საქართველოში ახლა საწვავის ფული რა სამდე წავდით ყველაზე შორს ხო სურო ესეია ხო აი მოდი 1000 არის აი ეგრე მეთქი საწვავი საჭმელსაც მევჭამ მეთქი ყველაფერს მე მიხედავ ჩემთან რა სამბო შეოხრო კაცო ჩაიწერეს რამე წავდი ეხლა გავიდა მე დავრეკე რამე მაგრამ ხო ვაპე ხო რა მთელი ამბავი არის საწვავის რუში აჯამათ ურეკავ არიღებ ეს სამი დღეა ურეკავ არიღებენ და მე ვანოს უთხარი აი შენ მეთქი კაცო რამე ხიფათი ხო არ შეიტყოდი ხა ვიფიქრე ავარიაში მოყლე რა ვერაფერი ვერ ვისტრანად გაქრნა ხო ხო არ ყურმის არიღებენ თან გადის და მეოთხე დღეს
ვიღა ტიპი იღებს და მეუბნება ბატონი თამაზი ეხლა არ როგორ თქვა გაუგებდი იმაზეო რაღაცა კონფერ რაღაცა შეკრებ რაღაცაზეაო რა ხუთი რომ მე გათავისუფლე მე ვუდგარი ძმა მომენტი მომისმენ გამლახეს უკვე ბატონი თამაზი რომ გამოვა უთხარი რომ მე ეგარი უკეთური ადამიანი და თუ რამე უზმაწური სიტყვები წარმოუდგენია ყველაფერი მაგას მეთქი თქვენ მეთქი ვინაგონი ვარ ეს რა კონტია მოწერა ჯანდაბას კაი ეგ მქონია მილიონი მაგრამ ეს მოსვლა და მოწერა რა უბედური არა მე უარეს გეტყვი კიდე რა ეგეთივე პონტი მახატია ძმაო ვინც არ უნდა იყოს შენჯანში იყოს ტურისტული კომპანია რა და ერთი ახლობელი ჩვენი იუთუბერი და ვაფშე არ დაიწყო პონტი თანაშრომლობდა და დამაკონტაქტე მეთქი რა რაღაცას გეგმავდი და დამაკონტაქტა ხო იცი WhatsApp-ში რო ლაპარაკობთ რა და ჩამიგდე პონტს რო გეუბნება ანუ ჩამიგდე მონახაზი რა და რო ჩაუგდებ და აბა გისმენ სინ დაიწერა რა ნუ კაი საღამოს ერთი ნიშანი დავამატე მე მეორე დღეს მეთქი ბიჭო მეთქი ანუ ბოლოს გინდა რომ ეხლა ეს მოწებნო ანუ ზაღლად არა მითხარი შეკეთილ ზაღლო ანუ ვაფშე არ მინდა რომ არა მითხარი აზე ხარ როგორ ამბიციაშია რომ არას არ გეუმება რა არ მომწონს არ გეთანხმები ძვირია ბანძი ვქარი ხარ რაღაცა მოყანო სინ თან წერე ბიჭო პასუხი მითხარი მე ვთქვი კი თუ არა სხვას დავეკონტაქტო სინ ყველაფერზე რო ანუ იავნად ნახულობს რა მაგდროშ დაბეჭდება ხუჩება რომ იავნად ძალით გიკეთებს რო გაგამწაროს არა დებილები არიან მე ვაფშე დავამუღამე რა კომპანიებში რა ხდება არის აგურის კომპანია და ამას აყავს ვიღაცა ცოლის ნათესავი დანიშნული PR მენეჯერად რომელსაც სუპერზე კიდია შენი აგურის ქარყვავში ყველაფერი რა ამას უურეკავ ეს როგორ გაგითხომს იცი შენ რომ შენ ვიღაცა მე მაწუხე განასა იმასთან არც მივდივარ მეუბნები რომ აი მოდი ეს ტიპი ავიყვამდეთ მე ვერ აგურებს გავყიდ ფეხებზე მკიდი ეს იმასდეს 2000 ლარს თვეში ეხლა ეს აგურებს გაყიდის არ გაყიდის ეხლა მე ამარო მე რო უთხრა აგურების გაყიდვა მოდი იქ ტიპი ამან მე უნდა დამავალოს წადი იმას ელაპარაკე რამე რომ მე და არ მინდა რა ეს 2000 მაინც ვიღებ და წამოწოლილი ვარ ანუ შენ რომ ამას გონია რომ PR მენეჯერი და ელაპარაკებს სინამდვილეში არის არაფერი და ზარმაცი ტიპი და ვაფშე არაფრის აზრზე მოწოდა ის კომპანიაში ფეხებზე კი მივიდეს ვაფშე აი შეიძლება უფროს უნდა არ იარაღის მაღაზიებთან მივდიოდი გამყიდოს ვეუბნები მეთქი ძმაო მოვალ გადავიდებ რაღაცა და ტიპი მე ვუყო იგი ბაზარი არის და ვერ მივდივარ წინ მე ვიფიქრე რა გამყიდოს ველაპარაკები გამყიდოსმა რო უთხრეს მე პატრონი თქვის შაბათკვირა დარჩი ეს ტიპი მოვა ამან მაღაზია უნდა გამიღოს დარჩეს შეიძლება ფული ზედმეტი არც მიცეს ამის გამო რამე და არ ეუბნება ეს არის სუფთა ქართული არა ეგ სუფთა ქართული და მე ეგრე მაგის გამო ამიტომ ძალიან არაკეთებ ვისაც მივწერე ერთხელ მივწერე მარკეტინგის ჰედს უარით გამომიშვეს უარით შემთხვევით ბარში ხდება ამ კომპანიის უფროსი აუ მეც გქონია და დაბროს რო გეუბნება ანუ როგორ ისე ჩემთან ვაფშე არ მოსულა მე გადავები აი პორტი მუშაობს აუ მე ხო და მე მეთქი ანუ გქონია პორტი ანუ ეგეთი ისა ყავს მარკეტინგში რომ ანუ როჟო მიმენა ანუ დაეზარს აი მენა სამსახურში შენ ხელბას ვიგებდე რა 10 მინდა ვიღაცებს ვეილა თავის ტივი შეიძლება იმ დღეებში გაყევი მე და რატო ხო რატო შენ ხელბას ვიგებ ბიჭო ხო რეალურად ეხა აი მაგრამ არიან ჭკვიანი და ძალიან მაგარი აი პირდაპირ ჩაგავლებენ ანუ რა როიციან რასაკეთებენ ეგეთი ტიპები წაგვუნ არის 3% ალბათ ვისაც მე შეხვედრი ვინც აზია რა არის ძალიან ცოტა არის ნორმალური მარკეტინგში მარკეტინგი ხა ვინც არის აი ბევრი კომპანია ვერ ხვდება რა განსხვავება მაგალითად YouTube-სა და Instagram და TikTok-ს შორის რა აი მართლა ვერ ხვდება და ტელევიზია შორის და ანუ მართლა დღეს განვითარებული და აი იმითი ვინც არის რა აი ვაფშე ბაზარზე მოხოდილი ყველა არის ისეთი ვინც ანუ ტელევიზიიდან უკვე გამოვიდა ანუ ეგ თემა და ანუ ეხლა მე ისე კი არ მინდა სულად თქვა მაგრამ Instagram-ი და TikTok-იც აი მაგალითად რა რაღაც ვიდეოს რო დებ და გააქვს 300,000 ნახვა ანუ ვიღაცა ესე სკროლავს ნახულობს იმ ვიდეოს და სკროლავს რა მურჩა დაგაუწყდა და ანუ YouTube-ზე მაგალითად ვერ ხვდებიან რომ YouTube-ზე ხელა ის აქ რო ანუ ვიღაცა გიყურებს 100,000 კაცი გიყურებს ანუ YouTube-ის 100,000 ნახვა არის 100,000 Instagram-ის ნახვა ანუ ხო მე ეგ ჩაულებრივის გითხარი ის რო გავაკეთეთ ერთ-ერთ კომპანიაზე გავაკეთეთ კვლევა რა ეს კვლევა ის სადეთ გაყიდვა ჯერ YouTube-ზე დავდით YouTube-ზე ვიდეო დაიდო და ერთ 3 დღეში ქონდა გაყიდვა სადღაც 200-მდე ანუ ამ პროდუქტს ჩემი პრომო კოდით
დავდეთ ერთითვის მე Instagram-ი, TikTok-ი, Facebook-ი, დაბუსტური. მილიონი ახლამდე ავიდა რა ეს. ანუ რიჩი უფრო დიდი ქონდა. რიჩი უფრო დიდი ქონდა 50-10-მდე გაიქცა. წარმოიდგინეთ ადგილი, სადაც ყველაზე მეტ დროს ატარებ დღის მანძილზე. შესაბამისად, ეს ადგილი უნდა იყოს მყუდრო. გარდა იმისა, რომ იქნება მყუდრო, ასევე უნდა იყოს ლამაზი. უკეთეს შემთხვევაში უნდა იყოს ადგილი, სადაც ჩვენთვის მნიშვნელოვანი დეტალები იქნება განთავსებული. კონკრეტულად ჩემთვის ეს ცენტრალური ოთახია, სადაც ეხლა ვიმყოფები. სახლის სხვა ადგილები ასე თუ ისე გაკეთებული იყო, მაგრამ დრო მოვიდა, გამეკეთებინა ეს ოთახი და გადავწყვიტე, რომ მიმემართა გამოცდილი ძველი მეგობრებისთვის, ვისთანაც უკვე მქონია თანამშრომლობა და ზედმეტად კმაყოფილი ვიყავი, ეს არის კომპანია Woodsboro. აუხსენი რა მჭირდებოდა, როგორ მჭირდებოდა, რანაირი უნდა ყოფილიყო, რა თქმა უნდა უცებ მოვიდნენ. Წინა გასაუბრება არის ის, რომ აი ხა ხედავთ, რომ რაღაცა ფაქტურას არჩევ, ფერს არჩევ, ასე შემდეგ და მითხესო სადღაც 1 თვე მოგვეციო და შენი ყველა მოთხოვნა დაკმაყოფილებული იქნებაო. კიდევ ერთხელ ვიძახი, ჩემთვის მნიშვნელოვანი იყო ადგილი, სადაც დიდ დროს გაატარებს ჩემი ოჯახი, იქნება ლამაზი, იქნება აუთენტური მთელი სახლის გარემოსი და რაც მთავარია გამომადგება აი მსგავსი გადაღებებისათვის. ზუსტად 1 თვეში კარზე იყო ზარი და დაიწყო პროცესი. ჩემს უკან ხედავთ ამ სილამაზეს, რომელიც მანამდე დეტალურად ნახეთ. რა შემიძლია გითხრათ, არის თითზე ჩამოსათვლელი კომპანიები, რომელთან ურთიერთობაც მე არათუ სიამოვნებს. აი ერთი სული მაქვს ხოლმე, იმიტომ რომ 10 მილიონი პროცენტით რო ხარ დარწმუნებული მათ პროფესიონალიზმში, მათ მიდგომაში და რაც მთავარია შედეგში. ასე რომ Woodsboro ეს ვიდეო თქვენთვის მომიძღვნია, ეს სილამაზე, რომელიც თქვენ შექმნით, ამისთვის უღმესი მადლობა. ვისაც სურვილი გაქვთ, რომ დაეკონტაქტოთ ამ კომპანიას და ნებისმიერი ვიზუალის იდეა გაუზიაროთ და გაკეთდება, აღწერაში ლინკი რა თქმა უნდა. ვისაც გახსოვთ პირველად რომ მოვიდა რომ გავიცანი ზურამ სასაჩუქრად მომიტანა ესეც სტილში კომპასი პოდკასტში საჩუქრა და ეხა ესეც საჩუქარი გაკეთა საათი არის 100,000 და გიქსონასაც დაბადების დღეში გასპამეთ კომენტბულები გასპამეთ უკვე ქონდა იდეაში ეს რომ დავდე უკვე ქონდა მაინც გასპამეთ რა გასპამეთ მადლობა ზურამ ძალიან დიდი მადლობა ინგლისელი ლორდივით უნდა ჩავიცო ამ საათის გამო ყველა პონჩი რა და ჩემი პური წვება ჩემი პური წვება პური კი არა ნაწყევს გავს მაგრამ არ შევიმჩნიოთ იმისიც ნაწყევს გავს ხოლმე იმ ტიპის ცეჩი მაგრამ გემო ექნება საუკეთესო რამდენი ცუგები ხართ დავახერთ ნაი გეჭამოთ ამას ეთქობა ეს აი ეს რომ ჩადის ეს შერო გალიეს არის ჯერ გეტყვით რომ ძალიან საყვარლები ხართ ხო გაიგეთ და ერთმანეთი არ ჩახოცოთ ეხლა ყველას გეყოფა ჩემ პატარა ხარ შენ აჰა აგე შენ არ გეყო შედაიჩაგრე აიც პატარა მომიტეხეთ ლიმონის ენერგეტიკული არა ენერგეტიკული არა ხავა გაასწორეთ ყავა არია ყავისმეტი რა ბრაზა თქვენით იყავით აიოკებს ხო ხსნის ხოლმე და ენ რაოდენო ეს რა ანუ აქ არის რა საგვარეულო ჭამს
ჩარეულო ჭა. ყველაფერი არის. მოიცა ანადირს ამოიცა. ანადირს. ანდარი მექსი. ერაძო ლაივი საჭმელები დამიწუნეს, გეიგე? სვეჟები, ხორცები, რაღაცეები დაიწუნეს, გაიგე? და პაიოკებს ჭამე. მეტამფეტამინი აქვს ზადდება. ვისა Breaking Bad-ი გვა. ხო, ანუ ეს ყვილად შეიძლება. სოჩი Breaking Bad-ი არის. ზურა რასაც ყოფ. GoPro-ს. ოპერატორ. აა. ჩვენ ახლა ჩავიცერთ გამეულ პოდკასტს ხოხში. გამის პოდკასტი ხოხში. აუ რა კაი აზრია. წამომეღო სამივე კამერა კიდე. რაღაც ისეთი არა, მოსნიკერსო არაფერი არა, აქვს დამკეთილ ამერიკას. ეძახეთ თან ამერიკა. კრეკერი, ცარიელი კრეკერი რა. არა. შოკოლადი არის? აჰა ყავა. აჰა მაგ უკვე 4 ყავა. ნაკე მამა. აკა ეს პური გამოვაცხემე, სხვათა შორის გავსინჯეთ და ცეთში იჭმევა. ან მეც ვერაფერს ვერ შევაკებ, მაგრამ იჭმევა. ჩემ პურის დეგუსტაციას გავაკეთე. ხვალბილი თუ გამოგიძებნება რა. იგი ახლა საქმეებში ხდებთ. სულ შეხვედრები, სულ კომპანიებთან. რაც მოვედით არ გაჩერებულა. ეფლიდია. სტივ ჯობსის აბლაუზე და დამიერეკეთ. ილონ მასკი თქვენი მანქანები არ ვარ გააჯუთ აქედან. აი ესეთ ლეველზეა ძმა ასული და ამ დროს მე ვთავაზობ აი ეს ჭამეთ. ავიღებ პარკი, ცელოფანი, რომელიც ვერსიაზინად არჩიეთ. შიგნით ჩავყარებ ფქვილი, დავკარგე გამაფხვიერებელი რო ჩაგდოს, აი იქნება დროჟი, ხო? მე ამ პარკში მოკუმავთ რა. 30 წუთი უნდა გააჩეროთ. 30 წუთში შეგიძლია დააგდოთ, გინდა ნაკვეთშხალ, სადაც გინდა დააგდოთ და პური გამოცხება. ვინც ახლა პურის გამოცხება იცოდეთ, ალბათ მიყვებით, კაი ერთიო. ხო და მე არ ვიცოდი. ძალიან მარტივი სატარებელია, სადმე თუ მიდიხართ პახოჩი, ანუ ერთი ეგეთი პაკეტი რო გაიჯიბოთ, ცხელი პური რამე თუ გაქვთ, ყველი რაღაცა დაადებ. გემო აქ. ნუ პურია რა. მე არ გამისი. არ გინდა, აგერ დეზასტურები არის. ვიჭმევა, მაგალითად. პური და მაკარონის მიზაში. ხო, რაღაცა შუაში და პურის და მაკარონის მიქსი. ეგრე არის, მაგრამ შოკოლადია. კბილია რა. ეს მინდა, აი ეს მინდა. ეს ამერიკა. აი ჩემი მოტო ტურნეს თავარი მნიშვნელოვანი ძმაკაცი. ჩემ North Face რო ვენაცვალე, მე ხო ყველაფერში North Face-ი მიდიას ვერჩი. მე მაქვს აი ესეთი ჯიგარი, რომელიც ძალიან მეხმარება. აი ესეთი პატარა ჩათვალხია. აი პატარა ჩათვალხს მოყვება, აი ესეთი პატარა ჩათვალხი. შეხედეთ რა მაგარი. всё. ამას ასე იზავ. ერთი 5 წლის მერე რო ამოვა. ესე იზავ. ეს ერთი ბალონი მე ყო რა ვიცი, ხალხო. ეს არის ტურნეს ბალონი, ალბათ კიდე არის ერთი თვეც მეყოფა რამე რო იყოს. მე ხა წყალს დავადგავ და ჩეულებრივად ამერიკულ გოზინახს. აი ესე გახსნი მე გასკურას. ნახე რა კაცმაცოვარი ბიჭო. ესე რო იზავ. მოდის გაზი. ეჩე. აღვე? არაფერი. არა. всё. აი ესეთი პატარა გასკურა მაქვს. ჩემი პატარა კოზიკი მაქვს. ეს არის იდეალური როცა მოგზაურობ. რა ეს ქვაბები და ამბავით, აფა, კაპუჩინო დამირეკე. ვინც არ უნდა იყო კაპუჩინოს ფეტები, დამირეკე. საქართველოში კაპუჩინოს. ეს რამე თუ გინდა თა მითხარი და დავლინოთ პარემ. ხელი მაგაზე რო ასხო. ოღონდ? ასი. ადამიანი. აი ადვილეს ხო. არის ჩაღა. საერთოდ გონი ძალიან რამდენი თქვენს ხო გინდათ? ყველას ეძებონია რომ გადაგვესხვება. თუ არ მიეჯახებით, ძალიან მადლობები გაგჩები. და გაესაძულდება. შეგვიძლია რომ წაიროადდება, მე წაიქცევა საკითხს. თუ არ მიეჯახებით, კიდე ერთხელ ვიძახე, არაფერი არ მოხდება. 2000-ზე წერია, ბატონ დავიცო კომპიუტერი უღიდი. რალი ვარ მე 20 ლარი ჩარის. მე წარმოვიდგინე რა 2000 ვერ აღვიდგინე და კი, მაგ 2000 ლარი. მე კაპეს ნახე აბაზო. იო. სალოდე მოდის კომპიუტერი. აუ მეც გქონია ეგ პირველად რო იყო დონაციების ფუნქცია რო დავამატე უცებ ხო 2 ლარი რაღაცები გაიჩნდა პირველი დღე და ბრახტა 200 იჩითება რა. 1000-2000 არა, პირველი დღე არის თუ რაღაცა და ზომბი წერია მახსოვს ვიღაცა და მე ვთქვი ბავშვს დაეჭირა რა პანიკაში მე ვთქვი 2 ლარი უნდა რომ მანამდე იყო 2 ლარი 1 ლარი დღის მანძილზე ლაივი არ არის პროსტა დავამატე ფუნქცია და ჩავრთე YouTube-ზე რა პროსტა არხზე ვთქვი რომ დაემატა და ჩავრთე ლაივი
ბიჭო, რომ მე ვთქვი ვეძებ ამ ზომს, მე ვთქვი უკან გადაურიცხო ეს გული გამისცა, მე ვთქვი სახში არ ცემონ ვიღაცა ბავშვი მგონია და ვიღაცა ჯიგარი მწერს რომ არაო ძმაოს მე ვარო, ეგო. ჩვენში ჩაგეიწყო, ამერიკაში ცხოვრობდა ვიღაც ჯიგარი და პროსტა მე მირიცხავ და ეს თამა გეიმერი იყო ერთად უბერავთხოვე. კაცურად ეს თამაში იყიდა 500 ლარს დასვავ და თამაშს მიყიდი და თუ რაღაცა ეს რა და გული გამი პირველად ეგ გეუნი 200 ლარი რო დავინახე მე ვთქვი ვაიმე შვილი. იმო რა ეგრე ის თავიდან რომ დავიწყე რა. მოგზაურობ მაინტერეს ინგლისური კონტენტი ქონდა და ანუ მართლა სამსახურე წავედი მართლა ის ფული ქონდა რაც მაქვს ანუ ამოვდი რომ აი მანამ არ გამითავდება მოგზაურობ რა. გაჩავდა. ერთი ვიღაც წერს რომ ისო თქვენი ანგარიში რომ მომწეროთ რა რაღაც მინდა რომ დაგეხმაროთ ჩემ პონჩიო და აი ფიქრობ რომ აი რა ვიცი 20 ლარიც არის. თან მეშინა და მეთქი ხარ აი რომ გაუგზავნო მე რა შეიძლება ქნას ამის. სკავდა $400 ჩაივიცხა და მაგის $400 თუ ცხოვრობდი იქით აზარი არა. დაუხედი და ვიქი ხوارღა და ანუ იმენა მე ჩაგეხუტე. არა ზოგი მაგრაჯი გრობს ხოლმე რა. და ეგ იყო პირველი წარმოიდგინე 3 თვის დაწყებული მაგრამ ვიღაცა $400 მერიცხავს. მე რაღაც ერთი თვის მე $200 ჩამერიცხა ვიღაცამ. და მე ერთხელ ისე მოხდა რომ აი კაკრ მაინც ახალი დაწყებული მაგ და ბიჭო ჩემი ვიდეოს ვიღებდი რა გო ჩემი მეგობრის ტელეფონით iPhone 14 Pro Max. წყალში ესე ვიღებდი და წყალში ძალიან დიდ მატარდა შრი-ლანკაზე რა იმას მოწამეყანს რა დააკრან წყალ ტელეფონი გაქრა ბიჭო ხელიდან და წაიღო ტახამ რა წამე 5004 ახალი თემა იყო და როგორი ხალხი მაგრა გამიტო არაფერი პროსტა გავთქვი რა სტორიში მეკი ვისაც გაგისწორდება თან მართლა არ მქონდა 5000 ლარი ვაფშე არ მქონდა რა რა მო ბიჭო ვისაც გაგისწორდება ეს ზუსტად აი 24 საათიან სტორიში რა 2500 ლარზე ავედი ერთი დღეში ჯიგრები აი მენა ვაფშე ზოგი 1 ლარი 2 ლარი ზოგია 5-10-ია ისე და ეს ხალხი მოხალხი ისიათიშავდა დედას ვიცაო არავინ არ აყოლი აი ხალხი მეხმარებოდა ასოებს ხალხო ყველას მადლობა მე მაგ წესი რომ ყოველ შემდეგ ვიდეოში ეხაც ამ კვირაში რაც იყო დონაციები დიდად ვანათებ ხოლმე რა სახელებს რა ახალი პოდკასტს რომ არც ეხლა არ გავუჩა ეხა თუ არ აი ეხლა ამონათ და ამ კვირის დონატორები უღრმესი მადლობა ჩემო ოქროებო ეხა რატო ჩავთე ეს ზურამ გადაწყვიტა პოდკასტები გადაიღოს ქოხის პოდკასტები ხო უცებ ქოხის პოდკასტი მე ჩამწერა წეღან მე ჩამწერა და ზურას არხზე იხილავთ ქოხის პოდკასტი ესეთი კუთხის პატარა ფეჩთა პოდკასტი არის ეხა ხო რიგრიგობი რამე აქ ლაიტბოქსი უნდა დააბაგრო რა კაროჩე ღამის პოდკასტები და დანაჩარჭი აქ ეხა მე ვიქნები ოპერატორი მანამდე გიგი იყო ოპერატორი აი უხდება ცვეჩი მაგრად უხდება რა დაიკიდე მოსმარა საჭიროა აქ ხარ გავუშვით სიტყვა რა ბრაგა სიტყვა ჩააბრუნე ცირკულაცია სიტყვა და არ მინდა გადაიხოს და ჩვენ გავშალეთ სასით ბურები სადა? ცალიხელით უნდა გიგო. აქ გიქსონ რაღაცნაირად როგორ მოფსაარეს. რო გავატარო ეს ბოთში რო გქონდა. კარს გაატარე. კარს გაატარე ბოთში და გადააგდე. საქართველოს აბა როგორ გეძინა ფილად კაილი ჟაკაძე ხარ შემოგე რატო არა გედაც რატო არა შემოგე რატო არა სპარლიკი გაიყო კაი სპარლიკი ორივე ამოიცი ხო ჭკვიანი კაცი ზურა გეძინა საერთოდ ეგრე იჯექი და ეგრე და თუ ჩასაც კარგად ადაცი მეცარუჩი და გინერა კარი იყო ხო კარი გრის ხეთარიქს ხეთა ჯარსო ვიცი ეგეთი ამბავი
სახურავზე წკაპა-წკუპი გაზდიოდა რაღაცები ცვინება. ახლა ყავას ამივცემთ. ერა გიხწერთ. როგორ მჭირდებოდა ახლა ესეთი ერთი დღის მოწყობა და განტვირთვა. სუფთა ჰაერი, სიჩუმე. ძალიან ასწორებს რა. რაც თავია კარგ ხალხთან ერთად. ზურა ბატონი, ბატონი დავითი, გიგი ბატონი. შვენიერი. რა დაგჭა? შესაბერგებელი. შენი გული. ჩემგული? მიდერაფერი? დარჩა. ჩესნად გაგისწორდა? მაგრამ დაისვენე? вообще სხვა ისაა. აი, თავისვენე вообще სხვა უნებაში რო გაიჩნები და ესაა. და ცოტა ნაკლები ხარი რო ყოფილიყო და მეტი პონტი ქონოდა გარეთ ვიჟენის. მაგრამ ნუ არა უშავს, გამოთბება. რეალობას რო იმაშვები, კი, ეგ ცოტა რელაქსაცია იყო. ნუ შენ არ კითხავ არაფერს, სულ ესე ხარ, დღე ცხოვრობ, ასე რა. ეს ქალაქში ჩამოდის ხოლმე. ხო, იქ აქ რელაქსი. ავი ამათი. რაფრისა? წლის დათი. ერთი ორწელი დაჭინახი. აუ, მალე გაიზარდოს ისე რომ აი ესე როგორ შენ ხარ ბათუმში მოვიგდომე და ვატარო რა წინდა რო დაგელოდე პარაპაჩაი აიმე რა სახეს მაქვს. ამიყვანი ეს ვინიზდება ვაიმე ეს ვინიზდება ბიჭო რო გამოთბება რამე საინტერესო ხიოთ შენც რო აქეთ იქნები შუალედი რო გექნება რაღაცა ხოძევა სადმე მთებში გახსოვს მაშინ რო ლაპარაკობდით და ზაფხულში ვეღარ ვქენით დანელიასაც რო ვეუნებოდი მე ვიცი რა აი ზღაპარი ადგილი ვიცი ერთი ეგეთი ლაშქრობა საზაფხულ ან ხევსურეთისკენ რაღაცა მოვაწყოთ რა კაროები ცოტა განსაკუთრებული ექსენზე იყოს ორგანიზება ადგილი შენთვის მოგვინდია განჩქელებია მიტოვებული გზა ერთი მანქანა რო დავტოვო და აი ფეხით ერთი ორი დღე მამა ჩვენ ხო ვაპირებთ ერთგვარიან მომზაში გადავა ჰა ერთგვარიან მოგზაურობას იქ ხო გინდა კი ვიჭველი გას მე ვასაპონჩი უნდა ვიცი დროებზე შევთავაზე და აი ხევსურეთ ეგეთი ვაფშე სასწაული მაგარი და აი ხო მიტოვების სოფლებში და იმებში ავაჭრე რა უერფასო გამომწერებო მოდი ამით გავიყო ნელ-ნელა ბოლოში მადლობა ვინც ბოლომდე დარჩით არ დაიზარეთ ასეთი ბევრი იქნებით ჩემი ხათრით ბატონი დავითის ხათრით ბატონი ზურას ხათრით ბატონი მიგის ხათრით გამშვობა უჩვენთ ერთად გაატარეთ ეს ცივი საღამო ხო ვისაც უყარს ესეთი ამბები ხდებით რომ ეს არ იყოს სტანდარტული რაღაცა კოლაბორაცია და ამბები ამარხზე ეგრე არ ხდება ხოლმე აქ ხდება ისე რა ოჯახურად წავედი დავისვენ საინტერესო საღამო გავატარეთ ჩვენ ბევრი რაღაცები მოვყევით ერთმანეთში ვიჭუჭუკეთ ზურაბ ახალი კონტენტი დაიწყო მასობაში კასტები ჩაწერა და ვიცი დაგემშვიდობებით ისე კისერში კოცნით ეს არის პირველი ვლოგი ამთვის ვირდებით რომ ამთვის საინტერესო რაღაცები იქნება საახალწლოდ ვისაც არ აქვს გამოწერები ხო იცით რა უნდა subscribe guys subscribe 100,000 კი გადავწდი კი მომდე არ მერულობ ხა 10 თქო მაგრამ მაინც რა ვიცი თქვენ რა მიდის ერთი რაღაცა ღილაკი ზარი ამბავი და ყველაფერი კარგად იქნება ყველას გაკოცეთ შიგმაგ კისერში